დღეს ზუგდიდში საზეიმოდ გაიხსნა საახალწლო ნაძვის ხე, ხარის საოცრად საზეიმო განწყობა, ძალიან ბევრი ბავშვი არის სტუმრად მოსული, ძალიან ბევრი ადგილობრივი არის თავშეყრილი. დღეს ქალაქი განათდა აინთო საახალწლო განათლებები, რომელიც ასევე არის ძალიან ლამაზი და ყველა აქვს გარკვეული საზეიმო განწყობა. მე მინდა მთელ ზუგდიდს, მთელ ქვეყანას მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და ვუსურვო, რომ 2020 წელიწადი ოცნებების ასრულების წელიწადი იყოს ყველასთვის. მე მინდა დამდეგი ახალი წელი მოულოცო ჩვენს თანამოქალაქეებს, მინდა ვუსურვო წარმატებები, შვიდობა და ყოველივე საუკეთესო. ყველაფერი არაჩვეულებრივია. მიყვარ ჩემი ზუგდიდი ძალიან. ესეთი ლამაზი ზუგდიდი, ყოველთვის ლამაზი იყო, მაგრამ წელს განსაკუთრებულია. ყველას ვულოცავ დამდეგ ახალ წელს, თელ ზუგდიდ, თელ საქართველოს. ბედნიერება, სიხარული, სიყვარული დაგვედებოდეს, მეგობრებო. მოიმეთ, ძეთავა.